მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ორშაბათი დღისთვის. ორშაბათი დღის პროგნოზი. ნახოთ აბა, ორშაბათი დღის პროგნოზი როგორი იქნება? როგორ პროგნოზს გთავაზობთ ლენორმანი? ორშაბათი კვირის დასაწყისი დღეა. როგორიც იქნება ორშაბათი დღე, ისეთი იქნება მთელი კვირა, ასე ამბობენ და ასეც არის. ორშაბათს დღეზე დგას მთელი დანარჩენი კვირის დღეები. აბა ვნახოთ, როგორი იქნება ხვალინდელი დღე, ორშაბათი დღე. აბა ვნახოთ. სწრაფი პასუხი ვნახოთ აბა ლენორმანისგან. ორშაბათი დღის ექსპრეს პასუხი. ნახოთ როგორი იქნება ორშაბათი დღე თქვენთვის. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, ვისაც არ გამოგიწერიათ, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ. აი ასეთი გაშლები, პროგნოზები ტაროსგან, შეიარაღდით ამ ინფორმაციით და იქნებით გაფრთხილებული. ნახოთ აბა, ორშაბათი დღე არის ხვალ. რა გიახლოვდებათ, რა მოდის თქვენგან, რა მოვლენები, რა სიტუაციები, რა ადამიანები იტრიალებენ თქვენს სიახლოვეს? ვინ იქნებიან ესენი? როგორი ურთიერთობები იქნება თქვენ და ისინი? სოციუმში თქვენი ურთიერთობა, საზოგადოებასთან თქვენი ურთიერთგაგება და ადამიანების გაგება თქვენს მიმართებაში როგორი იქნება? ხვალინდელი დღე, კვირის პირველი დღეა ორშაბათი. ნახოთ აბა, გავაჩერეთ შეხვა და ნახოთ აბა, როგორ ორშაბათს დღეს გთავაზობთ ორაკული. შვენიერი, ნახეთ? აი ბედნიერება. ბედნიერების მომტანი ყოფილიყოს ჭეშმარიტად. აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა ხვალინდელი დღისთვის. ნახოთ შემდეგ, განაგრძოთ აბა. განაგრძოთ. პირადი საკითხები თქვენთვის. ხვალ ორშაბათ დღეს თუ არის შეხვედრა დაგეგმილი, დიალოგები თქვენს პარტნიორთან, ურთიერთობის განახლება ან ურთიერთობის დასრულება, მოკლედ ურთიერთობის გარკვევა. ნახოთ აბა, ხვალინდელ დღეს თუ არის ჩაფიქრებული აი ესეთი რამე, როგორ ხედავს ორაკულის ლენორმანის ორაკული, როგორ ხედავს ხვალინდელ დღეს თქვენს ცხოვრებაში? ხვალინდელი დღე, ორშაბათი დღე, კვირის პირველი დღე. ნახოთ, პირადი საკითხები. პირადი ცხოვრება, პირადი საკითხები. შესანიშნავი უნდა გაჩვენოთ. ნახეთ, როგორი კარტი აეწყო. იღბლიანი არკანებია, ფაქტიურად იღბლიანი არკანების კომბინაცია შეიძლება ითქვას. დიდი სიხარული, სახლი, ფუძე, ოჯახთან დაკავშირებული ინფორმაცია, რაღაც ახალის გაგება, რაღაც კარგი ბუდესთან დაკავშირები, ოჯახის შექმნის კარტი, თქვენი სიხარული, წყინვალე არგანების კომბინაცია, წყინვალე, ერთმანეთზე უკეთესი. შეგიძლიათ გადაიღოთ, დასკრინოთ და შეინახოთ. ეს არის პირად საკითხებთან დაკავშირებული ინფორმაცია. ხვალინდელი დღე, თქვენი კმაყოფილება, ურთიერთობა უმაღლეს დონეზე თქვენ ჩაფიქრებულ პარტნიორთან. ხვალინდელი დღის პროგნოზი, ორშაბათი დღის პროგნოზი. როგორი დღეს იქნება ხვალინდელი დღე, ისე იქნება მთელი კვირა. აი ასეთი ინფორმაცია მოვიდა ორშაბათი დღის პირადი საკითხების პროგნოზი ლენორმანისგან. შემდეგ კარიერა, ფინანსები და ბიზნესი. შეგახსენებთ, რომ ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს. ჩემი არხი უკვე 4000 ადამიანმა გამოიწერა. ვერ შეგპირდებით, რომ 4000
4000-ივე ადამიანზე ასრულდება და რეზონირდება ეს ინფორმაცია. მაგრამ დარჩით ვიდეოს ბოლომდე და არ შეიძლება რაღაცა, აი რაღაცა სიტყვა, რაღაცა რაღაც წინადადება ან ინფორმაცია არ რეზონირდეს თქვენს არსებულ სიტუაციასთან დაკავშირებით მიმართებაში. უფრო ზუსტი ინფორმაცია მიიღება პერსონალურად ტაროს გაშლის დროს, რომ იცოდეთ. ეს არის საჯარო გაშლა ყველასთვის. და პერსონალურად ტაროს გაშლა ეს არის უკვე სულ სხვა. სულ სხვა, რაზედაც გვექნება საუბარი ვიდეოს ბოლოს. შემდეგი შეკითხვა: ხვალინდელი დღე და ბიზნესი, ფინანსები, შემოსავლები, კარიერა. აბა, როგორი იქნება ხვალინდელ დღეს? როგორი იქნება? აბა, ვნახოთ. პირად საკითხებში იმდენად ბედნიერი ხართ, რომ ესე იგი, ეს რაღაც წარუმატებლობა კი არა და პატარა დაბრკოლება, რომელიც თქვენ გაქვთ ეხლა ამჯერად, აი ამ ეტაპზე, ფინანსური დაბრკოლება მაქვს ხედულობაში, აი იმდენად მსუბუქად შეხედავთ ამას, მაგრამ მინდა მიაქციოთ ყურადღება. ამაზე გაქვთ თქვენ საუბარი. გაქვთ. ეს არც ისეთი დიდი სირთული არ არის, მაგრამ უნდა მიაქციოთ ყურადღება, უნდა გამოასწოროთ აი ეს რაღაცა თქვენს ფინანსებში, თქვენს ბიზნესში, გესმით, თქვენს საქმიანობაში. და თქვენ ამაზე გაქვთ საუბარი, თუ როგორ რანაირად რაღაცა გზების გამონახვის მძიებაში ხართ, რასაც მშვენივრად გაართმევთ თავს. აი აქ ჩანს დახმარება, საბუთი თუ რაღაც ამდაგვარი ქაღალდი, ინფორმაცია და სტაბილური საქმიანობა. ისე რომ კარიერაში და ფინანსებშიც სტაბილურობა ჩანს, ჩემო კარგო. ეს რაც შეეხება ფინანსები და კარიერა. ძალიან გვაღფილი ვარ როგორც პირად საკითხებში, ასევე ფინანსებში მშვენიერი. და პირად საკითხებში ხო გადასარევი არგანები ამოვიდა პირდაპირ, აი თაიგული. შემდეგ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობის საკითხი. ჯანმრთელობის სფერო. ვნახოთ აბა როგორ გზნობთ თავს. შეიძლება რაღაცა მკურნალობას გადიოდეთ. შეიძლება რაღაც ხვალ იგეთებთ, კვლევას, რაღაც სამედიცინო კვლევას. აბა ვნახოთ როგორ ხედავს ლენორმანის ორაკული ხვალინდელ დღეს. როგორ ხედავს? ჯანმრთელობის მიმართულებით. ორშაბათი დღისთვის ამოვიდა ეს კარტებიც. ორშაბათი დღის ინფორმაცია, პროგნოზი. კარმული კარტი ამოდის. ეს თქვენი ავადმყოფობა თუ რაღაცა, იწმინდება ეს თქვენი კარმა, აი ამ ავადმყოფობით და თქვენი ბიოველი სუფთავდება და მშვიდობიანად, ყველაფერი მშვიდობიანად დამთავრდება, ყველაფერი მშვიდობიანად. აი ესეთი არგანები ამოვიდა აქაც. აი ძლიერად დგახართ, გესმით, აი რწმენით დგახართ და ეს გეხმარებათ თქვენ გამოჯანმრთელებაში. და კიდევ გიმეორებთ, ეს არის კარმული კარტი, აი ეს და ეს თქვენი ავადმყოფობა ეხმარება თქვენს ბიოველს კარმული ვალების გაწმენდაში. აი ეს ავადმყოფობა, რომელიც ეხლა თქვენ გაწუხებთ რაღაც. შემდეგ სოციუმში თქვენი ურთიერთობა. ნახოთ აბა ორშაბათი დღე ახვალ. როგორი იქნება ხვალინდელ დღეს თქვენი ურთიერთობა ადამიანებთან, საზოგადოებასთან და პირიქით ადამიანების დამოკიდებულება თქვენს მიმართებაში. როგორიც იქნება ხვალინდელი დღე, ისეთი იქნება შემდეგი მთელი კვირა, დანარჩენი დღეებიც, კვირის დღეები. იმიტომ რომ ზოგადად ორშაბათ დღეზე დგას მთელი კვირა. ორშაბათი დღე საერთოდ მძიმე დღეაო, ესე ამბობენ. და ორშაბათ დღეს როგორც რა მოვლენებიც იქნება, აი ისე გაგრძელდება სამშაბათი, ორშაბათი, ხუთშაბათი, პარასკევი. აბა ვნახოთ შემდეგ ადამიანების ურთიერთგაგება თქვენთან მიმართებაში. ვნახოთ აბა ორშაბათ დღეს.
თანამშრომლებთან, ბიზნეს პარტნიორებთან, თუნდაც ოჯახში ურთიერთგაგება ადამიანების. ნახოთ აბა. Патара гаугебрობა იქნება ხვალინდელ დღეს, მაგრამ ყველაფერი სათქვენოდ დასრულდება. საბოლოოდ მაინც კმაყოფილი იქნებით. აი ნახეთ, რაღაც ახალი ამბავს. ახალ ამბავს იგებთ ხვალ. რომელიც სწრაფად მოდის თქვენკენ. იცით რა არის? აი მე მგონი ხვალ წდება თქვენი ბედი. პირადი საკითხები. იმიტომ რომ აქაც ამოვიდა რაღაცა ესეთი რაღაცა. რაღაც ძალიან სწრაფად მოდის რაღაცა ინფორმაცია თქვენ დაუჯახებაზე თუ აი რაღაც თქვენი ურთიერთობა პიროვნებასთან. აქაც ამოვიდა რაღაცა ესეთი დაუჯახების კარტი. Ну ეხლა ხვალ ერთ დღეში არ მოხდება ეს დაუჯახება, მაგრამ აი უკვე იმედი იქნება რაღაც აი ჩანასახი. ჩანასახი ჩანს უკვე ხვალინდელ დღეს, რაღაც აი ესეთი შეხვედრები, აი ესეთი დიალოგები, ადამიანების ლაპარაკი, აი ამის თაობაზე, თქვენს დაოჯახებაზე, თქვენს პირად ცხოვრებაზე. აი სულ ამაზეა საუბარი. შემდეგ მოდით ახლა დავსვათ ჩვენ ერთი კონკრეტული შეკითხვა. აი ხვალ რა სიტუაციასაც ელოდებით, ხო? აი რაღაცა სიტუაცია გაქვთ ჩაფიქრებული, ხო? აბა ვნახოთ როგორ ჩაივლის ის სიტუაცია, როგორ იგრძნობთ ამ სიტუაციაში თავს. რა იქნება, როგორ იქნება ენერგეტიკულად, როგორი იქნება სიტუაცია, ვნახოთ აბა. რა ჩანაფიქრი გაქვთ აბა ხვალ, ვნახოთ. შეიძლება ვინმესთან შეხვედრა გაქვთ. აბა როგორ ხედავს ლენორმანის ორაკული ხვალინდელ დღეს სიტუაციას ვიძახი. აი იმ კონკრეტულ სიტუაციას, რომელიც გაქვთ ხვალ დანიშნული თუ დაგეგმილი თუ რაღაც ამდაგვარი. ჩქარობს კარტი. ისევ საუბარი. არა გინეცვალე, თქვენ მალე დაუჯახდებით, აი ნამდვილად, იმიტომ რომ ზედიზედ ისეთი კარტები ამოდის, ისევ ფუძე, ისევ სახლი, ისევ ახალი კარგი ამბავი, აი ნახეთ, ახალი კარგი ამბავი, საუბრები, თქვენს პირად საკითხებზე საუბრები, აი ეს გაშლა, აი ხვალ რაღაცა ამბავი წდება, მოკლედ რა. ხვალინდელი დღე თქვენ ცხოვრებაში აი არის რაღაცა გარდამტეხი. ძალიან მნიშვნელოვანი. თქვენი ბედი წდება ხვალ. თქვენი ბედი. აი ყველა ასპექტში, პირად საკითხებშიც, კარიერა, ხალხთან ურთიერთობა ხო გადასარევი, აი ეს კონკრეტული რაღაცა სიტუაცია, რასაც ელოდებით ხვალ. რაღაც აი თქვენი ბედი წდება. არ ვიცი ხლა თქვენ ვინც მიყურებთ მე. იცით რა არის, გარანტიას ვერ მოგცემთ, რომ ეხლა ეს ყველაზე რეზონირდეს, მაგრამ თვითონ გენიშნებათ ეხლა ეს ინფორმაცია, თქვენ გენიშნებათ, ვიზედაც შეიძლება ვთქვათ ასრულდეს ეს. გესმით? ვიცი სიტუაციაც არის აი ასეთნაირად მომართული. რაღაც აი პირადი საკითხები, თითქოს ბიზნესი, პირადი საკითხები, პირადი ცხოვრება, აი რაღაცა იწება ხვალ რაღაცა. და ეს მთელი კვირა გაგრძელდება და მერეც, რა თქმა უნდა, მერეც გაგრძელდება. აი ესეთი იყო ჩემოკარგებო პროგნოზი ლენორმანისგან ხვალინდელი დღისთვის, ორშაბათი დღის პროგნოზი. როგორი იქნება ხვალინდელი დღე, ორშაბათი დღე თქვენთვის, კვირის პირველი დღე. ხო, აი ესეთი იყო ეს დღევანდელი გაშლა, ჩემოკარგებო. მინდა გისურვოთ, რომ ასრულებული იყოს ეს ინფორმაცია 100%-ით, იმიტომ რომ მართლა კარგი ინფორმაცია ამოვიდა, მართლა კარგი. ესე იგი, გამოხატეთ მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწკაპეთ, არ ვიცი საით არის, აქეთ გონი.
ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ მოწონებაზე. მოწონებაზე მადლიერება გამოხატეთ. ეს მადლიერება აუცილებელია ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. აუცილებელი. როგორც თქვენთვის, ასევე ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხისთვის. აგრეთვე შეგახსენებთ პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველთათვის. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და ამი მესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში. დავთქვათ დრო, საათი. თქვენ დაუსვავთ შეკითხვებს ტაროს და მიიღებთ ინფორმაციას. ამ ინფორმაციით შეიარაღდებით და ეს ნიშნავს, რომ თქვენ უკვე იქნებით გაფრთხილებული მოსაოდნელი სიტუაციების მიმართ და გაფრთხილებული კონკრეტული ადამიანების მიმართ, რაც უნდა იცოდეთ და არ იცით. იმ ინფორმაციას მიიღებთ ტაროსგან. ასე რომ დაგემშვიდობებით, შემოკარგებო, გისურვებთ წარმატებას, ჯანმრთელობას, ბედნიერებას და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.